დღესაც მაიძულა სხვა სელაცვის წაკითხვა. არ მინდა რწმენის გამო თავს უცხოდ გრძნობდა. ლოცვის ადგილი ყველგანაა. რელიგია ზღვარს არ უნდა აჩენდეს ადამიანებს შორის. ჩვენ ყველას გვაქვს უფლება დავიკავოთ საჯარო სივრცე. ადამიანი თავისთავად ღირებულებაა და ეს განაპირობებს ჩვენს თანასწორობას. ჩვენ შორის უფრო მეტია საერთო. სხვა არამხოლოდ უნდა ვითმინოთ, არამედ შევიყვანოთ და შევიყვაროთ. არ მინდა რელიგია ზღვარს აჩენდეს ჩვენ შორის,